მოგესალმებით, მე ვარ დემეტრე ნარსია და ჩვენ ვიმყოფებით მეორე კლასში. Დღეს განვიხილავთ ერთ-ერთ უმნიშვნელოვანეს პროცესს, რომელიც დედამიწაზე უხსოვარი დროიდან და არა მარტო დედამიწაზე, ზოგადად სამყაროში უხსოვარი დროიდან მიმდინარეობს. Ამ პროცესს წვისა და ჟანგვის პროცესი ეწოდება. Წვისა და ჟანგვის პროცესი ძალიან წააგავს ერთმანეთს, ვინაიდან ორივე შემთხვევაში აღვნიშნავთ იმ მსგავსებებს, რა პროცესების მიმდინარეობს. Ეხლა დავიწყოთ იმით, რომ როდესაც ადამიანმა პირველყოფილმა ადამიანმა დაიწყო არსებობა, მაშინვე დაიწყო ენერგორესურსის მოძიება, ვინაიდან აუცილებლად ჭირდებოდა ისეთი ნივთიერება, რომლის საშუალებითაც შეძლებდა მიიღოს სითბო. მან არ იცოდა, რა თქმა უნდა, რა ნივთიერებებთან ჰქონდა საქმე და რა პროცესი მიმდინარეობდა. თუმცა ის იყო პირველი ნაბიჯი, ვინაიდან პირველყოფილმა ადამიანმა გაიაზრა ის, რომ ჭირდებოდა სითბო და სითბოს საშუალებით შემდეგ უკვე მიხვდა, რომ შეეძლო საჭმლის მომზადება. აქედან გამომდინარე, ამ პროცესს ჩვენ ძალიან კარგად ხვდებით, რომ ეწოდება წვის პროცესი. Წვის პროცესი, რა თქმა უნდა, განიხილება ჟანგბადთან ურთიერთობისას. ასევეა ჟანგვის პროცესიც, თუმცა განსხვავება ძალიან მნიშვნელოვანია. ჟანგვის პროცესის შემთხვევაში პროცესი ძალიან შედარებით უფრო ნელა მიმდინარეობს, ვიდრე წვის პროცესში. ჩვენ წვის პროცესს ყოველდღიურად ვაწყდებით. ერთ-ერთი ყველაზე მარტივი მაგალითია და ასევე ძალიან გავრცელებული ბუნებრივი აირის წვა გაზქურებში. ჩვენ ამ საშუალებით ვთბებით და ძალიან მრავალ საქმიანობას ვეწევით. ეხლა გადავიდეთ და შევეხოთ კონკრეტულ მაგალითს. რეგიონებში, სადაც გაზი არ არის გავრცელებული, ჩვენ შევხვდებით ისეთ მანქანებს, რომლებსაც აწერია თხევადი გაზი, პროპანი. ამ შემთხვევაში ორგანული ნივთიერების წვასთან გვაქვს საქმე. წინა გაკვეთილებზე ფრაგმენტულად აღვნიშნე, რომ ორგანული ნივთიერებების წვის შედეგად გამოიყოფა CO2 და წყალი. ჩვენ დღეს ამ პროცესებს უფრო კარგად განვიხილავთ, თუმცა არა ორგანული ნივთიერებების კუთხით, არამედ ზოგადად წვის პროცესის განხილვისათვის. მინდა გითხრათ, რომ ძალიან მნიშვნელოვანია ერთი ფაქტორი. როდესაც მიმდინარეობს წვის პროცესი, ნებისმიერ შემთხვევაში გამოიყოფა სითბო. სითბოს გამოყოფით მიმდინარე რეაქციას ეგზოთერმული რეაქციები ეწოდება. Ალბათ დაკვირვები ხართ, სანამ რეაქციას დავწერთ, მანამდე მინდა აღვნიშნოთ, დაკვირვები ხართ ალბათ რეაქციებს, ქიმიურ რეაქციებს, სადაც წერია ქიმიური რეაქციის ტოლობა, თუმცა არ წერია ენერგიის გამოყოფა. ეს სწორედ იმის გამო ხდება, რომ ძალიან ცირია ხშირ შემთხვევაში ენერგიის ცვლილება. შეიძლება, რა თქმა უნდა, გამოიყოს ენერგია, ასევე შეიძლება შთაინთქას ენერგია. როდესაც ენერგია შთაინთქმება, ამ შემთხვევაში ესეთ რეაქციებს ეწოდება ენდოთერმული რეაქციები. ახლა კი დავუბრუნდეთ პროპანის წვას, რომელიც რეგიონებში ძალიან აქტიურად მიმდინარეობს. პროპანი არის გათხევადებული აირი, რომელიც ყველაზე აქტიურად გამოიყენება, მე მგონი ისეთ წერტილებში, სადაც არ არის ბუნებრივი აირი გაყვანილი. მოდი დავიწყოთ შემდეგი რეაქცია. მე დავწერ პროპანის ფორმულას. თუმცა მე არ მინდა, რომ ძალიან დიდი ყურადღება გაამახვილოთ პროპანზე, ვინაიდან ჩვენი მიზანია დღეს წვის პროცესის გააზრება. Პლუს O2, როგორც აღვნიშნეთ, იგი ჟანგბადთან ურთიერთქმედებს და მიიღება CO2 და წყალი. წინა გაკვეთილზე განხილული მასალიდან ჩვენ აუცილებლად ხვდებით იმას, რომ თუ ვსაუბრობთ ქიმიური ტოლობის ჩაწერაზე, სწორად ფორმულირებაზე, აუცილებელია თითოეული კომპონენტი, ანუ თითოეულ კომპონენტში შემავალი ატომები თანაბარი იყოს, როგორც რეაქციის მარცხენა, ისე მარჯვენა მხარეს. ახლა კი გავათანაბროთ ისინი. კერძოდ, ჩვენ ხედავთ, რომ ჟანგბადი ამ შემთხვევაში აქეთ გვაქვს 3, აქედან გამომდინარე დაუწეროთ წყალს 4, დავუწეროთ CO2 და ამ შემთხვევაში თუ სწორად გადავთვლით, ჩვენ გვჭირდება 5 ატომი, 5 მოლეკულა ჟანგბადი. ეს რეაქცია გასწორებულია, ჩვენ ხედავთ, გამოიყო CO2 და წყალი. ამ რეაქციის შემდეგ აუცილებელია აღვნიშნოთ, რომ წვისა და ჟანგვის რეაქციებში შედის როგორც მარტივი, ასევე რთული ნივთიერებები. მოდით დავწეროთ ერთ-ერთი ყველაზე გავრცელებული წვის რეაქცია, ხოლო შემდეგ ვისაუბროთ იმ მნიშვნელოვან საკითხებზე, რომელიც უნდა გვახსოვდეს აუცილებლად. მაგალითად დავწეროთ ნახშირბადის ურთიერთქმედება ჟანგბადთან. ჩვენ ეს რეაქცია, რა თქმა უნდა, გვეცნობა და ვღებულობთ CO2-ს, იგივე ნახშირბადის დიოქსიდს. მარტივი ნივთიერებები როდესაც იჟანგებიან ან იწვიან, წარმოქმნიან რთულ ნივთიერება ოქსიდებს. ასევე მინდა დავაკვირდეთ და გავიხსენოთ წინარე მასალა, რომელიც ჩვენ გავიარეთ. კერძოდ, მოდით ნახოთ, რა ვალენტობა აქვს როგორც ჟანგბადს, ასევე ნახშირბადს მიღებულ ოქსიდში. კერძოდ, ჩვენ ხვდებით, რომ ჟანგბადი არის ორვალენტიანი და გვახსოვდეს, რომ ნებისმიერ ჟანგბადნაირში ჟანგბადი შეგხვდება ორვალენტიან მდგომარეობაში. ხოლო ნახშირბადის შემთხვევაში, რა თქმა უნდა, ჩვენ ძალიან კარგად ხვდებით, რომ მისი ვალენტობა არის 4 სტორი. ახლა მოდი იმისათვის რომ ეს თეორია გავამყაროთ, შემდეგი ჟანგვის პროცესი, წვის პროცესი დავწეროთ, კერძოდ ფოსფორის ურთიერთქმედება ჟანგბადთან. Დავიწყოთ რეაქციის დაწერა, PS plus O2 მიიღება P2O5. მოდით გავათანაბროთ ქიმიური რეაქციის ტოლობა. Ვინაიდან ჩვენ აუცილებლად გვჭირდება სწორი თანაფარდობა როგორც აღებულ რეაგენტებს, ასევე მიღებულ პროდუქტს შორის. მოდით დავიწყოთ და დავთვალოთ ჟანგბადების რაოდენობა პირველ შემთხვევაში, ანუ აღებულ რეაგენტებს შორის. ჟანგბადი გვაქვს 2 ატომი, ხოლო მიღებულ პროდუქტში ჩვენ 5 ატომი ჟანგბადი გვაქვს. აქედან დავიწყოთ პირველ რიგში ჟანგბადის გასწორება. მას დავუწეროთ, აქ დავწეროთ ჩვენ 5 ვინაიდან ჩვენ გქონდეს 10 ჟანგბადის ატომი, ხოლო იმისათვის რომ მიღებულ პროდუქტში გათანაბრდეს ჟანგბადების რიცხვი, აქ დავწეროთ 2-იანი. როდესაც ჩვენ 2-იანს დავუწერთ P2O5, ანუ ფოსფორის ოქსიდს და შემდეგში აღვნიშნავთ რამდენ ვალენტიანი ოქსიდი არის, ამ შემთხვევაში ჩვენ უკვე მივხვდებით რომ ჟანგბადების რიცხვი გათანაბრდა. თუმცა გასათანაბრებელი დაგვრჩა ფოსფორის რიცხვი. Ფოსფორს ხედავთ რომ გვაქვს 4, აქედან გამომდინარე წამოვიდეთ აღებულ რეაგენტებში და 4 დავუწეროთ ფოსფორს. ამ შემთხვევაში ქიმიური ტოლობა უკვე სწორად გვაქვს ჩაწერილი. თუმცა გადავიდეთ მიღებული ოქსიდის თითოეული შემადგენელი კომპონენტის ვალენტობაზე. ჩვენ აღვნიშნეთ რომ ჟანგბადი აუცილებლად იქნება 2 ვალენტიანი. და ვნახოთ, რამდენ ვალენტიანი უნდა იყოს ფოსფორი. Რა თქმა უნდა, ესეც განვლილი მასალიდან და წინა მაგალითითაც უკვე გავიხსენეთ, ფოსფორი გამოვა 5 ვალენტიან მდგომარეობაში. ამ შემთხვევაში ჩვენ 2 მაგალითი განვიხილეთ, სადაც ორივე შემთხვევაში ჟანგბადი ჟანგვის დროს ავლენდა 2 ვალენტიან ბუნებას. გახსოვთ რომ ნებისმიერ შემთხვევაში ოქსიდის მიღების დროს ჟანგბადი იქნება 2 ვალენტიანი. ახლა გადავიდეთ ისეთ საკითხზე, რომელიც ჩვენ და დამოუკიდებლად მიმდინარეობს ამ პაროში. კერძოდ, ისეთ ჟანგვის პროცესებს, რომელსაც ჩვენ ხელს ხშირ შემთხვევაში ვერ უშლით. ამ პროცესს ეწოდება კოროზია. კოროზია, უფრო კარგად რომ განმარტოთ, მიმდინარეობს ჰაერის გავლენით და ჟანგავს იგი, ანუ ჟანგის ფენას უჩენს სხვადასხვა მეტალებს. ჩვენ ძალიან ხშირად გვინახავს რკინის ფასადები, რომლებიც არის დაჟანგული და აქვს ფერი შეცვლილი. აქედან გამომდინარე, მინდა აღვნიშნო ის ფაქტი, რომ კოროზია ლათინურად ნიშნავს ამოჭმას. იგი სრულად ანადგურებს მეტალის ზედაპირს. მაგრამ არსებობს ისეთი კოროზიული ფენა, რომელიც პირველ ეტაპზე მოედება თუ არა მეტალს, კერძოდ ალუმინის შემთხვევაში ჩვენ გვინახავს შავი ფერის გარსი ალუმინზე, თუმცა მას იგივე თვისებები აქვს, როგორც ჩვეულებრივ სუბთასახით ალუმინს. ეს დამოკიდებულია კოროზიული ფენის მდგრადობაზე. ანუ კოროზიული ფენა რაც უფრო მტკიცედ ეკვრის მეტალს გარშემო, მით უფრო უშლის იგი შემდგომ პროცესებს ხელს, კერძოდ მის სრულად გარდაქმნას. კოროზიის დროს მეტალის გარე მეტალზე თავსდება ჟანგბადის ნაერთი, კერძოდ ამ მეტალთან, რომელიც არის მოძრავი პროცესი, ანუ ეს პროცესი მუდმივად მიმდინარეობს. ასე ხდება რკინის შემთხვევაში, ვინაიდან ძალიან ფოროვანი არის კოროზიული ფენა რკინის ზედაპირზე და აქედან გამომდინარე პროცესი არ ჩერდება. ახლა გადავიდეთ და შევეხოთ ისეთ საკითხს, რომელიც ძალიან მნიშვნელოვანია ზოგადად სამყაროში. კერძოდ, ნახოთ, როგორი წვის პროცესები არსებობს. მინდა აღვნიშნო, რომ წვის პროცესებად ყოფენ სრულწვას და არასრულწვას. მოდით, ეს ფრაზები, რომ ძალიან რთულად არ მოგეჩვენოთ, კონკრეტული მაგალითების საფუძველზე განვიხილოთ სრული წვისა და არასრული წვის პროცესები. კერძოდ, გადავიდეთ დაფასთან. წავშალოთ ჩვენს მიერ დაწერილი წინა სტრუქტურები და ფორმულები. და დავიწყოთ რეაქციის დაწერა. მე თქვენ გეტყვით, რომ ეხლა ამ შემთხვევაში განვიხილავ ორგანული ნივთიერების, ანუ ბუნებრივი აირის თქვენთვის ყოველთვის ნაცნობია, თუმცა მას ეწოდება მეთანი. მეთანი ბუნებრივი აირის უმნიშვნელოვანი კომპონენტია. განვიხილოთ მეთანის წვის მაგალითზე სრული წვა და არასრული წვა და ვნახოთ რა განსხვავებებია ამ პროცესის დროს. მე გეტყვით, რომ როდესაც მე მინდა მეთანის სრული წვა ჩავატარო, აუცილებელია მორეაგირე კომპონენტები, ანუ მეთანი და ჟანგბადი ავიღოს შემდეგი თანაფარდობით, ანუ 1:2-ზე. ამ შემთხვევაში წარიმართება სრული წვა. როდესაც მიმდინარეობს ნივთიერების სრული წვა, ანუ ორგანული ნივთიერების სრული წვა, ამ პროცესის შედეგად მიიღება CO2 ნახშირბადის დიოქსიდი და წყალი. Რა თქმა უნდა, მივხვდებით, რომ ამ რეაქციასაც და არა მარტო ყველა რეაქციას ჭირდება გათანაბრება და სწორი კოეფიციენტების დაწერა. Პირველ რიგში, იმისათვის, რომ ეს რეაქცია მარტივად გავათანაბროთ, დავიწყოთ წყალბადი ატომების დათვლა. Აღებულ რეაგენტებში, კერძოდ მეთანში, მე მაქვს 4 ატომი წყალბადი. ხოლო მიღებულში ჩვენ ვხედავთ, რომ მიღებულ რეაგენტებში მხოლოდ წყლის მოლეკულაში გვაქვს წყალბადის ატომები, ვხედავთ 2 ატომი წყალბადია. მოდით დავუწეროთ ორიანი კოეფიციენტად წყალს და ვნახავთ, რომ 4 ატომი წყალბადი მაქვს მიღებულ პროდუქტში და აღებულ რეაგენტში მაქვს 4 ატომი წყალბადი. Ახლა გადავიდეთ შემდეგი ატომების დათვლაზე. ნახშირბადი მაქვს 1 ატომი, ხოლო ამ შემთხვევაშიც მიღებულ CO2-შიც მაქვს 1 ატომი ნახშირბადი. დაგვჭა ჟანგბადის გასწორება. ჟანგბადი მიღებულ რეაგენტებში გვაქვს 4 ატომი, ვინაიდან ჩვენ წყლის მოლეკულას დავუწერეთ კოეფიციენტი 2. აქედან გამომდინარე ძალიან მარტივად მივხვდებით, რომ აუცილებლად ჟანგბადის მოლეკულას უნდა დავუწეროთ წინ კოეფიციენტად 2-იანი, ვინაიდან საერთო ჯამში მისი ატომთა რიცხვი 4-ს შეადგენდეს. ეს არის სრული წვა, როგორც აღნიშნე, თუმცა ძალიან ხშირად, ძალიან აქტიურად მიმდინარეობს ორგანული ნივთიერებების და ზოგადად ნივთიერებების არასრული წვა. მოდით ვნახოთ რა ხდება ამ შემთხვევაში. პირობიდან ავიღოთ, რომ პროპორცია 1:2-თან შეიცვალა, თანაფარდობა 1:2-თან და ავიღოთ, რომ მაქვს 1 წილი მეთანი და 1 წილი ჟანგბადი. Ვინაიდან ჩვენ ვთქვით, რომ აღებულ რეაგენტებში მათი რაოდენობა უნდა იყოს 1:1-ზე, მოდით დავწეროთ ეს რეაქცია. კერძოდ მეთანს, რომლის ფორმულა უკვე მე მგონი ძალიან კარგად დაგამახსოვრდათ, CH4-ს დავუმატოთ ჟანგბადი. ამ შემთხვევაში მიიღება შემდეგი პროდუქტები: C-ს + ანუ ნახშირბადს + წყალი. Am შემთხვევაშიც თქვენ შეამჩნევდით, რომ რეაგენტებსა და მიღებულ პროდუქტებს შორის არის განსხვავება და აუცილებელია გავასწოროთ ეს რეაქციაც, ქიმიური ფორმულაც. Am შემთხვევაში დავიწყოთ ისევ წყალბადების დათვლა. Წყალბადი გვაქვს 4 აღებულში, მოდით დავუწეროთ აქაც 2-იანი. Am შემთხვევაში წყალბადები გათანაბრდა, ნახშირბადი გვაქვს 1 და ჟანგბადი გვაქვს 2. ეს რეაქცია სულად შეგვიძლია ვთქვათ, რომ არის ქიმიური რეაქციის სრული ტოლობა. Ახლა გადავიდეთ შემდეგ პროცესზე. Რა ხდება? როდესაც არასრული წვა მიმდინარეობს, ეს არის ერთ-ერთი ტიპი არასრული წვის შედეგად გამოიყოფა თავისუფალი სახით ნახშირბადი, რომელსაც ჩვენ ძალიან კარგად შევამჩნევთ. ვინაიდან როდესაც ესეთი წვის პროცესი მიმდინარეობს, ამ დროს ხდება ჭვარტლიანი ალით წვა. Თუმცა გადავიდეთ ახლა კიდევ ერთ არასრულ წვაზე, სადაც ასევე ძალიან საინტერესო პროცესი მიმდინარეობს. კერძოდ, თანაფარდობა ავიღოთ შემდეგნაირად: 1:1.5-ზე. ვინაიდან ვიცით, რომ კოეფიციენტები უნდა იყოს მთელი ნატურალური რიცხვები, რა თქმა უნდა, მისი გადანაბრებით ჩვენ ავიღოთ 2:3-ზე. Ამ შემთხვევაში რეაქცია კიდევ უფრო განსხვავებულად წარიმართება. CH4-ს, ანუ მეთანს დავუმატოთ O2. მოდით პირდაპირ დავწეროთ რა, რადგან ჩვენ ეს თანაფარდობა გვაქვს, შემდეგში გავაგრძელებ ამას. მიიღება CO2 + H2O. ეს რეაქცია არ არის დასრულებული, ვინაიდან ჩვენ უკვე მივეჩვიეთ იმ ფაქტს, რომ აუცილებლად ქიმიური რეაქციის ტოლობა უნდა გასწორდეს. კოეფიციენტები სწორად ჩაიწეროს და დავთვალოთ მასში შემავალი, როგორც აღებულში, ასევე მიღებულ პროდუქტებში შემავალი ატომთა რიცხვები. Თქვენი დავალება იქნება გაათანაბროთ შემდეგი რეაქციის ტოლობა, არასრული წვის რეაქციის ტოლობა და ამავდროულად მინდა ერთი მნიშვნელოვანი დავალება მოგცეთ. გაიგეთ, რა მნიშვნელობა აქვს CO-ს, ანუ ნახშირბადის მონოოქსიდს, რაში გვეხმარება და რაში გვიშლის ხელს. ეს ამ დავალებისთვის თქვენ ძალიან გამოგადგებათ, მოიძიოთ ლიტერატურა თქვენი წიგნებიდან და ასევე სხვადასხვა ინტერნეტ მასალიდან. დღევანდელი ჩვენი საგაკვეთილო თემა ეხებოდა წვისა და ჟანგვის პროცესებს. მადლობას გიხდით მოსმენისთვის, მომავალ შეხვედრამდე.